30-ი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. Რელიგიური ორგანიზაციების პასუხი არასამთავრობო სექტორის ნაწილს რამდენიმე რელიგიური კონფესია შეიკრიბა და განაცხადეს, რომ ბოლო პერიოდში მიზანმიმართულად მიმდინარეობს იმაზე საუბარი, თითქოს რელიგიათა სახელმწიფო სააგენტო მათზე ძოლას ახორციელებს. საუბარია ადამიანის უფლებათა და მონიტორინგის ცენტრისა და ქართველ მუსლიმთა კავშირის მიერ გაკეთებულ განცხადებებზე, რაზე დაყრდნობითაც საუბრობს ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე და IMS-ის წარმომადგენელი ხელისუფლების მხრიდან რელიგიურ ორგანიზაციებზე ზეწოლის ფაქტი და ასევე როგორია რელიგიური კონფესიების ლიდერების პოზიცია. ნახეთ გენო სიყმაშვილისა და სერგი ბარამიძის რეპორტაჟი. ბოლო თვის განმავლობაში ძალიან ბევრმა აიტაცა ეს თემა და უბრალოდ შეურაცხყოფილად ვიგრძენით. მე პირადად ებრაელთა სახელით ლაპარაკობ. თავი რომ ესე იგი ვიღაცა გვაკონტროლებს ჩვენ თუმე და ვართ ვიღაცის მარიონეტები. ამიტომ საქართველოს მუსლიმთა სამმართველოს, საქართველოს საპატრიარქოს, სომეხთა მართლმადიდებელი ეკლესიის, ლათინ კათოლიკეთა ეკლესიის, ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის, საქართველოში იეზიდთა სასულიერო საბჭოსა და ებრაელთა კავშირის წარმომადგენლები ერთ ჯერქვეშ ერთი მიზნით შეიკრიბნენ. რელიგიური კონფესიების სასულიერო ლიდერებმა ჟურნალისტებსა და საზოგადოებას სათითაოდ მიმართეს და თქვეს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი მათ შეურაცხყოფას აყენებს იმის განცხადებით, რომ კონფესიებს ხელისუფლება აკონტროლებს. თვითონ ჰქონდა ლაპარაკი ბატონ ტარიელ ნაკაიძესთან, რომელმაც პირველად გააჟღერა ეს წინადადება, რომ რელიგიის სააგენტო შეიქმნა, იმიტომ რომ მართოს რელიგიური კონფესიები. მან ხაზგასმით მითხრა, რომ იგი ამ შემთხვევაში გულისხმობდა მხოლოდ მუსულმანურ თემს, რის შემდეგ მე მას ვთხოვე, რომ ამის მერე ყოველთვის დაეზუსტებინა თუ რას გულისხმობდა, რათა არ ყოფილიყო. შეიძლება მუსულმანურ თემში, შეიძლება ებრაულ თემში რაღაცა გაუგებრობები ერთმანეთში გვაქვს, მაგრამ ჩვენ არა ვართ, ჩვენ უნდა ვეცადოთ, ჩვენი შიდა პრობლემები არ გავიტანოთ გარეთ. უფრო კონკრეტულად საქმე არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებათა და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენლის განცხადებას ეხება. თამთა მიქელაძე ამბობს, რომ საქართველოში მოღვაწე რელიგიურ კონფესიებს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო მართავს. მართვა ფინანსური სისტემით ხორციელდება. მაგალითად კი მოჰყავს ის, რომ მუსლიმთა სამმართველოს სასულიერო პირების 75% ხელფას სწორედ სახელმწიფო სააგენტო უხდის. არც ერთი მიმდინარე პრობლემა არსებითად სააგენტოს არ გადაუწყვეტია. ერთადერთი სააგენტომ რაც გააკეთა, ეს არის დაფინანსების სისტემის ამუშავება, რომელიც არაზიანის ანაზღაურება, არამედ პირდაპირ სუბსიდირება რელიგიურ ორგანიზაციების, რომელსაც ის დისკრიმინაციულად მხოლოდ 4 რელიგიურ ორგანიზაციას აძლევს. თუმცა მიქელაძე ერთადერთი არაა, რომელსაც სასულიერო ლიდერები აკრიტიკებენ. დღევანდელ შეხვედრაზე სასულიერო პირებმა ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე ტარიელ ნაკაიძე ახსენეს. ნაკაიძეც რელიგიის აგენტოს გაუქმებას მოითხოვს. დღევანდელ შეხვედრაზე ქართველი მუსლიმების სახელით სრულიად საქართველოს შეიხმა ისაუბრა. მან ნაკაიძეს მუსლიმი თემის წევრი, თუმცა განდგომილი უწოდა. რაც შეეხება იმას, რომ ეს ორგანო ჩვენ გვაკონტროლებს, მუსლიმთა სახელით სრულიად პასუხისმგებლობით გიცხადებთ, რომ ჩემს ორგანიზაციაში სასულიერო პირების დანიშნაში სააგენტო არ ერევა. რაც შეეხება ნაკაიძეს, მას ვუყურებთ როგორც ჩვენი წევრის თემს, განათლებულს და ისევე როგორც სხვას, მასაც შეუძლია კონდეს განსხვავებული აზრი. ამიტომ კითხვას ვსვამ, ერთი ადამიანის აზრი უფრო მნიშვნელოვანია თუ 400 სასულიერო პირის? ვინ არის ტარიელ ნაკაიძე, როგორ უყურებთ, როგორც რელიგიური ლიდერი ხო ამ შემთხვევაში, როგორ უყურებთ ამ პიროვნებას და რას ემსახურება მის განცხადებებში? ბახან მე ჯესამისან ჩემი ინფორმაციით ის არ არის რელიგიური საბჭოს წევრი. თავად ტარიელ ნაკაიძე კი თავს რელიგიურ ლიდერად მიიჩნევს და აცხადებს, რომ თავად საუბრობს მუსლიმების სახელით. ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე ამბობს, რომ რელიგიის სახელმწიფო სააგენტოს მხრიდან მათ თემში ჩარევა სხვადასხვა კუთხით გამოიხატა. აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით ჩატარდა ძალიან საფუძვლიანი კვლევა, შეგიძლიათ გაეცნოთ ამ კვლევას, სადაც ძალიან ბევრი ფაქტი არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ ზოგადად საქართველოში სააგენტოს საქმიანობა რას ეხება და რა სახის ნეგატიური როლი აქვს ვიდრე პოზიტიური. ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარისთვის პასუხის გაცემას ბრალდებების უსაფუძვლობიდან გამომდინარე საჭიროდ არ მიიჩნევს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს თავმჯდომარე. საერთოდ განსხვავებული პოზიცია მოვისმენ დღეს ერთ-ერთი სულიერი ლიდერისგან მუსლიმ თემისგან, თვალსები ბატონის შეიხი იყო, რომელმაც განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა და ახლა ან მე უნდა დამიჯეროთ, ან ბატონ შეიხს და მუსლიმთა სამართლოს ლიდერებს უნდა დაუჯეროთ, ან ნაკაიძეს უნდა დაუჯეროთ. საქართველოს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო 2011 წელს შეიქმნა. მისი მისია რელიგიურ ნიადაგზე აღმოცენებული პრობლემების გადაჭრა. სააგენტო ამაყობს, რომ ასეთი პრობლემების აბსოლუტურ უმრავლესობას აგვარებს. სააგენტოს მოწინააღმდეგეები კი აცხადებენ, რომ სინამდვილეში ამ ორგანოს რელიგიური ლიდერები მოსკიდული ჰყავს. ამიტომ ქართველ მუსლიმთა კავშირის თავმჯდომარე აპირებს საკითხის დეტალები პრემიერ-მინისტრს წერილობით შეატყობინოს. Yeah.
ასევე მომხრე 10 წინააღმდეგი საქართველოს 2017 წლის ბიუჯეტი დამტკიცებულია. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი დეპუტატებს კიდევ ერთხელ ფინანსთა მინისტრმა გააცნო. ბიუჯეტის შეუქცევა წინსვლასა და განვითარებაზე არის ორიენტირებული, ასე აფასებს დიმიტრი ქუმსიშვილი ბიუჯეტს. ფინანსთა მინისტრის განცხადებით 2017 წლის ბიუჯეტი მნიშვნელოვანია არა მხოლოდ მოკლევადიან პერიოდზე, არამედ ის არის საფუძველი ქვეყნის განვითარებისთვის. 2017 წლის ბიუჯეტს მხარს არ უჭერს ოპოზიცია, არც ნაციონალური მოძრაობა და არც პატრიოტთა ალიანსი. ბიუჯეტის პროექტის განხილვისას მათი მთავარი შენიშვნები და განცხადებები ლარის კურს ეხებოდა. ოპოზიციის განცხადებით 2017 წლის ბიუჯეტი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ არ არის მიმართული, რასაც არ ეთანხმება უმრავლესობა. ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ ბიუჯეტი ქვეყნის წინაშე არსებულ ყველა გამოწვევას პასუხობს. ეს არის დოკუმენტი, რომელმაც თითეული ჩვენი მოქალაქის კეთილდღეობა და სტაბილურად ცხოვრება უნდა უზრუნველყოს. ზოგადად, საქართველოს განვითარება დამოკიდებულია იმ ნაბიჯების თანმიმდევრობაზე, რომელსაც ჩვენ, ხელისუფლება და საზოგადოება ერთად გადავდგავთ. გამოწვევების საპასუხოდ და სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ ქვეყანაში გაცილებით უფრო დიდი ეკონომიკური ზრდა იყოს, ჩვენ დავგეგმეთ ეკონომიკური რეფორმები, ჩვენ დავგეგმეთ განვითარების გეგმა. ჩვენი ამოცანა არის, რომ რაც შეიძლება მეტი ადგილობრივი საწარმო, ადგილობრივი წარმოება შექმნა და ხელი შეუწყოთ ამ მიმართულებას იმისათვის რომ ჩვენ საბოლოოდ რაც შეიძლება მეტი საექსპორტო პროდუქცია ქონდეს. საქართველოს მთავრობას გააჩნია ჯანსაღი პოლიტიკური ამბიცია არამხოლოდ მოკლევადიან, არამედ საშუალო და გრძელვადიან ჭრილში. მისასალმებელია ეს მომენტი, რომ მთავრობის გეგმა ემყარება არა პოპულისტურ და ზედაპირულ ნაბიჯებს, არამხოლოდ მიმდინარე ამ წუთიერ ცალკეული პრობლემების მოგვარებას, არამედ მას პრიორიტეტად აქვს დასახული გრძელვადიანი და მდგრადი ეკონომიკური ზრდის საფუძვლის ფუნდამენტების შექმნა. ის, რაც ამ ბიუჯეტში წერია, გვაჩვენებს ერთ რამეს, რომ მომავალი წლის განმავლობაში ჩვენი მოსახლეობა იცხოვრებს უარესად, ვიდრე ცხოვრობდა დღეს. ეს ეხება როგორც ლარის კურს, ეს ეხება გადასახადების მატებას, ეს ეხება იმას, რომ პენსიები არ იზრდება და შესაბამისად არც სხვა სოციალური გასაცემლები და ამ პირობებში ბუნებრივია, რომ მოსახლეობას უფრო მეტად გაუჭირდება. მთავარი გამოწვევა ჩვენი ხელისუფლების, ჩვენი ქვეყნის წინაშე არის უმუშევრობის კრიზისის დაძლევა და სწორედ ამას ემსახურება ბიუჯეტის ის პროექტი, რომელიც არის წარმოდგენილი მთავრობის მიერ. 200,000 სამუშაო ადგილი. ეს არის ძალიან ამბიციური პროექტი. ეს არის 4 წლის განმავლობაში ის გამოწვევა, რომელიც უნდა დაძლიოს მთავრობამ, მთლიანად სახელისუფლებო გუნდმა და სწორედ ამიტომ არის შემოთავაზებული ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით, ახალი აეროდრომები, პორტი, რკინიგზა, აბრეშუმის გზის რკინიგზა, მათ შორის მანქანების შეძენასა და საწავის აქციზე გადასახადების ზრდა გააპროტესტეს ქუთაისში პარლამენტის შენობასთან შეკრებილება. მსხვილების განცხადებით აქციზის საფასურის ზრდა საწავის გაძვირებას გამოიწვევს, გამბეჟების ახალი ტარიფები კი ავტომობილების იმპორტში ამცირებს. აქციის მონაწილეების განცხადებით დღევანდელი აქცია გამაფრთხილებელ ხასიათს ატარებდა. იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება მათ მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს, აქციები პერმანენტულ ხასიათს მიიღებს. ქუთაისში შეკრებილ აქციის მონაწილეებს მანქანების კოლონა ბათუმიდან შეუერთდა. მსხვილების მოთხოვნებს პარლამენტში გამოიწვევს მაგრამ და განაცხადეს, რომ უახლოეს მომავალში საკითხზე მსჯელობისთვის აქციის მონაწილეებთან შეხვედრა დაიგეგმება. რეალურად ფუფუნების საგნად გვიხდიან ავტომობილს, რაც ჩვენ ჭირდება და ყოველდღიური მოხმარების საგანი არის უკვე ჩვენთვის და ხალხს ლუკმაპურიში აქვს ამ ავტომანქანები თავისი შრომით ოჯახში და რეალურად ამის საშუალებას აღარ მოგცემენ. რაც შეეხება საწვავზე აქციის გაძვირებას, საწვავის გაძვირება მოგეხსენებათ, რომ ყველა პროდუქტის გაძვირებას გამოიწვევს ავტომატურად. ფინანსთა სამინისტრო ცდილობს საზოგადოება შეიყვანოს შეცდომაში და თითქოს ეკოლოგიაზე და ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვის მიზნით გააძვიროს აქციზი როგორც საწვავზე, ასევე ავტომობილებზე. ჩვენ დღეს მივმართავთ საქართველოს პარლამენტის წევრებს, რომლებიც ამ შენობაში არიან, რომ ხარი არ დაუჭირონ აი ამ შემოთავაზებულ ტყუილს და იპოვონ სხვა ალტერნატიული გზები, რომ გადაარჩინონ თუ შეინარჩუნონ საქართველოს ბიუჯეტი.
Siri Samtaro Bozaleb Magalepo Titkmis Mtlena Daika, Sajan Ebulabis control is Quest Archen, Ramden Mirayan Shior, Atasam de Mebzulim Kopebam, Shudobianimus Aklobis, Evacuatis, Kamutskadabuli, Sam Shudoborejim Ramdenimisachi Dair, Kalakshim, Zimeteknikis Adaviatis, Kamukanabit Abzolumukme de Bebikanakla. Uplebadam Solebim Shudobianimus Aklobis, Maso Brim Klobesaubro, Benalepos Alkashemur, Tromul, Rayon Psigdarchen, Lebiki, Sholas Moitrovet. Ukanaskneli Brzola, Lepostus Nahet Ketichohelis reportage. We may not be able to send any more messages. Albat es chemi ukanaskneli shetqobineba. Rejimis zalebi guyakhlovdeba. Aviadartqmebi ki sul upro intensivuri xdeba. Es savaraudot chveni bolo kommunikatsia. To everyone who can hear me. Ეს ალბათ ჩემი ბოლო ვიდეოა 5000-ზე მეტ მოქალაქის რომელიც ალ ასადს აუმხედრდა სიკვდილით დასჯა ემუქრება. ასადის ძალები დაახლოებით 300 მეტრის მოშორებით დგანან. წასასვლელი არსადაა. იმედი მაქვს რომ თქვენთან საუბარს კიდევ შევძლებთ. Сирийის სამთავრობო ძალები უკვე აღმოსავლეთ ალეპოს 98%-ს აკონტროლებენ. Сириელი სამხედროების მიერ ალყაში მოქცეულ რაიონებში 2000-მდე ამბოხებული მებრძოლი და 1000-ობით მშვიდობიანი მცხოვრები რჩება. Აჯანყებულები სამთავრობო ძალებს უნდა ჩაბარდნენ ან მოკვდნენ. ასეთია დამასკოს ულტიმატუმი. ტერორისტები უარს ამბობენ ქალაქის დატოვებაზე. Сириის არმია აცხადებს, რომ მათი არჩევანი შეზღუდულია. ისინი უნდა ჩაგბარდნენ ან მოკვდნენ. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ვარაუდობს, რომ აჯანყებულები წინააღმდეგობის გაწევას 2-3 დღეში შეწყვეტენ. ვიმედოვნებ, რომ უახლოეს 2-3 დღეში აღმოსავლეთ ალეპოში ვითარება მოგვარდება. ჩვენ გავხსენით ჰუმანიტარული დერეფნები, რომლებითაც ქალაქი უკვე 10000-ობით ადამიანმა დატოვა. ასევე გახსნილია დერეფნები ამბოხებულებისთვის, მათ მისცეს უსაფრთხოების გარანტიები. ველოდები, რომ ამბოხებულები წინააღმდეგობის გაწევას 2-3 დღეში შეწყვეტენ. ის უმცირესობა კი, რომელიც ამაზე უარს იტყვის, ეს მათი არჩევანი იქნება. დილიდან გამოცხადებულმა ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმმა, რომლის დროსაც აღმოსავლეთ ალეპოდან დარჩენილი მშვიდობიანი მოსახლეობის ევაკუაცია იგეგმებოდა რამდენიმე საათს გასტანა. ალეპოში ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები კვლავ განახლდა. გაეროს წარმომადგენლები და სირიელი აქტივისტები სირიის სამთავრობო ძალებს დაკავებულ რაიონებში მშვიდობიანი მოსახლეობის მკვლელობაში ადანაშაულებენ. გაეროს მონაცემებით მოკლულია 82 ადამიანი, მათ შორის ქალები და ბავშვები. გუშინდელ დღის მონაცემებით ჩვენ მივიღეთ ცნობები, რომ სამთავრობო ძალებმა მოკლეს სულ მცირე 82 სამოქალაქო პირი, მათ შორის 11 ქალი და 13 ბავშვი. ჩვენ რა თქმა უნდა უკიდურეს შეშფოთებას გამოვთქვათ. აღმოსავლეთ ალეპოში ოპოზიციის კონტროლს ქვეშ დარჩენილ რაიონებში მყოფი მოსახლეობის უსაფრთხოების გამო. როდესაც ასადის ძალებმა დაიკავეს ალ-ქასრისა და ალ-ფარდუსის რაიონები, მათ სიკვდილით დასაჯეს 82 ადამიანი. ახლობლებმა გვითხრეს, რომ მოკლთა შორის არიან 13 ბავშვი და რამდენიმე ქალი. ჩვენ არ გამოვრიცხავთ, რომ უახლოეს დღეებში გენოციდი განხორციელდეს, თუ ასადის ძალებს უახლოეს საათებში არ შეაჩერებენ. სამთავრობო ძალების მიერ ალყაში მოქცეულ ალეპოს აღმოსავლეთ ნაწილს სირიელი ამბოხებულები ბოლო 4 წლის განმავლობაში აკონტროლებდნენ. ოდესღაც სირიის ეკონომიკურ დედაქალაქად წოდებული ალეპოს დაკავება თითქმის 6 წლიანი ომის განმავლობაში ბაშარ ასადის მნიშვნელოვანი წარმატებაა. ახლა აჯანყებულების დაქვემდებარებაში თურქეთის საზღვართან მდებარე იდლიბის პროვინცია რჩება. ვარაუდობენ, რომ სირიისა და რუსეთის ძალების ერთობლივი ოპერაციის მორიგი სამიზნე სწორედ იდლიბი იქნება. სამასამდე არქეოლოგიური მასალა, რომელიც მცხეთასა და მის შემოგარენში დასახლების არსებობას ჯერ კიდევ ძველი ქვის ხანიდან ადასტურებს. მცხეთის მუზეუმში დაცული ექსპონატები დღეიდან თბილისის სიმონ ჯანაშიას სახელობის ეროვნულ მუზეუმში გამოიფინა. უნიკალური არტეფაქტების გამოფენა კულტურის მინისტრმა და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა გახსნეს. რა ისტორიული მასალის ნახვას შეძლებს დამთვალიერებელი და როდემდე გაგრძელდება გამოფენა? ნახეთ ნათია ხარტიშვილის რეპორტაჟი. ამ უნიკალურმა უძველესმა სამკაულებმა და მცხეთის ტერიტორიაზე ჩატარებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად აღმოჩენილმა სხვა არტეფაქტებმა დიდი გზა გამოიარეს და მცხეთის მუზეუმიდან თბილისის ეროვნულ მუზეუმში დაიდეს ბინა. გამოფენას საგანძური მცხეთის მუზეუმიდან დამთვალიერებელს უკვე დღეიდან ელოდება. პროექტი, რომლის განხორციელებაც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულმა სააგენტომ და ეროვნულმა მუზეუმმა დაიწყეს, მომავალში თბილისში სხვადასხვა რეგიონის საგანძურის ჩამოტანას ისახავს მიზნად.
საკულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს სტრუქტურაში შემავალი მუზეუმების გამოფენა, მუზეუმების კოლექციებიდან პირველი გამოფენა არის ეროვნულ მუზეუმში. ეს არის იმ სამუშაოების გაგრძელება, რაც ჩვენ დავიწყეთ ფიროსმანის მოგზაურობით. ეხლა მცხეთის გამოფენა არის, ამის შემდეგ ბორჯომის მხარეთმცოდნეობის მუზეუმიდან იქნება გამოფენა და ისევ ეროვნულ მუზეუმში ფიქრობ, ისევ რეაბილიტაცია ჩაუტარდება ნიტებს. ეს არის ძალიან კარგი თანამშრომლობის მაგალითი, თუ როგორ უნდა იყოს ორი ინსტიტუცია ერთმანეთთან დაკავშირებული. ისტორიული ქალაქიდან დედაქალაქში გადმოტანილი ექსპონატების გამოფენა საზეიმოდ კულტურის მინისტრმა, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელმა და მუზეუმის წარმომადგენლებმა გახსნეს. გამოფენაზე წარმოდგენილი არის მცხეთაში და მის შემოგარენში არქეოლოგიური კვლევების შედეგად წარმოჩენილი ექსპონატები, ძალიან დიდი ნაწილი. ეს გამოფენა ერთი წელი უკაცრავად გაგრძელდება და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გამოფენას არ მოაკლდება დამთვალიერებელი. განსაკუთრებული სიმრავლით გამოფენაზე ქართლის სამეფოში სხვადასხვა სოციალური ფენის წარმომადგენელთა სამარხებში აღმოჩენილი ოქრო ვერცხლის სამკაულებია წარმოდგენილი. ოქრომჭედლობის ნიმუშები შუა ბრინჯაოს ხანიდან გვიან რომაულ პერიოდს განეკუთვნება. რესტავრატორები ამბობენ, რომ მაღალმხატვრული ოსტატობით შესრულებულ ნამუშევრებს აღდგენითი სამუშაოები 8 თვის განმავლობაში უტარდებოდა. რესტავრაცია ჩაუტარდათ ძვირფასი ლითონების, ოქროსა და ვერცხლის არტეფაქტებს, ასევე მინის ჭურჭელს, რომელიც ახლა შეგიძლიათ ნახოთ, რომ თავზედ ლამაზად გამოიყურება, და ასევე ძივებს. ზოგიერთი ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო, ზოგიერთი დაშლილი იყო, ზოგიერთი გასაწმენდი და ასე, რომ აი რესტავრატორებმა, აი მთელმა ჩვენმა ჯგუფმა ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ ნივთების, ასე ვთქვათ, მართლაც გაცოცხლებაში. გამოფენის გახსნის პირველივე დღეს ეროვნულ მუზეუმში ხალხმრავლობა იყო. დამთვალიერებლების განცხადებით, თბილისში სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოტანილი არქეოლოგიური მასალის ნახვა მათთვის ფუფუნებაა. საქართველოსაც კი აკვირვებს მცხეთა თავისი არქეოლოგიური მნიშვნელობა და შესაბამისად ის, რომ აი ეს არტეფაქტები აქ განთავსდა და ეხლა ნახვას ეძლევა ჩვეულებრივ ადამიანს, მოვა და ნახავს ამას ყველაფერს, ეს არის მართლაც უმნიშვნელოვანესი, როგორც საკუთარი ქვეყნის შეცნობის საქმისთვის, ისე ესთეტიკური სიამოვნების მისაღებად და იმავდროულად მომავალი თაობისთვის, რომელმაც უნდა იცოდეს, საიდან დაიწყეთ, საიდან მოდივარ და რისკენ ვისწრაფით. მცხეთის მუზეუმის საგანძური თბილისის ეროვნულ მუზეუმში ერთი წლის განმავლობაში 2017 წლის ბოლომდე დარჩება. ახლა რეკლამის დრო, რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ 20:30 შეკითხვის პარლამენტის ვიცესპიკერი თამარ ჩუგოშვილი უპასუხებს. დაგველოდით. პასუხობს თუ არა 2017 წლის ბიუჯეტის პროექტი ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებს და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ეროვნული ვალუტის კურსის დასტაბილურებისთვის. უზრუნველყოფს თუ არა მართველი გუნდის მიერ წარმოდგენილი ფორმატი საზოგადოების ფართო ჩართულობას და იქნება თუ არა ქვეყნის მთავარი დოკუმენტი სრული თანხმობის პროდუქტი. განიხილავს თუ არა პარლამენტი წილისწამებისა და შევრაცყოფის დასჯადობის საკითხს და როგორია უმრავლესობის პოზიცია. 20:30 შეკითხვებს პარლამენტის ვიცესპიკერი თამარ ჩუგოშვილი უპასუხებს.